მუსიკალური აშლაგი. Კურსმენ საზოგადოებრივ რადიოს. მოგესალმებით, პროგრამის ავტორი მარიკა ჩიჯავაძე. მუსიკალურ რადიო აშლაგში გვინდა შემოგთავაზოთ ახალგაზრდა ქართველ მუსიკო შემსრულებელთა გამოსვლები უცხოეთის წამყვან სცენებზე. Pianistit davitsqebt Nino Guetadze 31 ianuars Amsterdamis koncertge baushi ukravda. Chven akhla movismet am koncertidan Rachmaninovis musikalur moments da or preludias. Thank you.
მიუხედავად შეასრულა რახმაინოვის ნაწარმოებები, ეს გახლავთ 31 იანვარს კონცერტგებაუში გამართული კონცერტის ჩანაწერი. Ახლა მოუსმენთ ახალგაზრდა ტენორ მიხეილ შეშაბერიძეს, რომელსაც ველოდით აბესალომის პრემიერაზე, მაგრამ სამწუხაროდ მას არ უმღერია თბილისში. Ის ჩანაწერი კი, რომელსაც ახლა მოუსმენთ, სარაევოშია განხორციელებული 2015 წლის 13 ნოემბერს. კავარადოსის არია პუჩინის ტოსკადან მიხეილ შეშაბერიძის შესრულებით. Михаил Шишаберидзе ახლა შეასრულებს კამიოს არიას იან კავალოს ჯამბაზებიდან. Ha ha ha!
და მესამე ნომერი, რომელსაც მოუსმენთ მიხეილ შეშაბიელის შესრულებით, არის კალაფის არია პუჩინის ტურანდოტიდან. Veruda Mikhail Sheshaberidze. Შეგახსენებთ, ეს გახლდათ 2015 წლის 13 ნოემბერს სარაევოში გამართული კონცერტის ჩანაწერი. მუსიკალური აშლაგი. განვაგრძობთ საზოგადოებრივი რადიოს პროგრამას მუსიკალური რადიო ანშლაგი. ახლა შემოგთავაზებთ ბერლინის შტაცოპერა სპექტაკლიდან ფრაგმენტებს. რიმსკი-კორსაკოვის მეფის საცოლეში ლუბაშა შესანიშნავად იმღერა ანიტა რაჭველიშვილმა. ჯერ მოისმინოთ სიმღერა, შემდეგ კი სცენა გრიაზნოესთან, რომელსაც ასრულებდა იანის მარტინ გრონცელი, დირიჟორი დანიელ ბარენბოიმი. Oh,
Не бойся, могу,
მოსმენეთ სცენა რიმსკი-კორსაკოვის მეფის საცოლედან ასრულებდნენ ანიტა რაჭველიშვილი და იოანეს მარტინ გრონცელი. დირიჟორობდა დანიელ ბარენბოიმი, ეს შტატს ოპერა სპექტაკლის ჩანაწერი იყო. და ჩვენი ბოლო მუსიკალური ნომერი იქნება იან სიბელიუსის სავიოლინო კონცერტის ფინალი. ესაა ლიზა ბათიაშვილის სანტა ჩეჩილიას ორკესტრთან ერთად გამართული კონცერტის 2015 წლის ჩანაწერი. დირიჟორი ანტონიო პაპანო. Thank you.
Sibeliusის სავიოლინო კონცერტის ფინალს უკრავდა ლიზა ბათიაშვილი, მას თანხლებს უწევდა სანტა ჩიჩილიას ორკესტრი ანტონიო პაპანოს დირიჟორობით. Ამ კონცერტზე ლიზამ ბიზზე დაუკრა სულხან ცინცაძის ლალე. Buonasera, canzonetta Georgiana Lale.
Liza Batyushvilima შეასრულა სიბელიუსის სალონო კონცერტის ფინალი, სანტა ჩეჩილეს ორკესტრის დირიჟორობდა ანტონიო პაპანო. ამით დასრულდა მუსიკალური რადიო ანშლაგის დღევანდელი გამოშვება, რომელზეც მუშაობდით წამყვანი მარიკა ჩიჯავაძე და ხმის რეჟისორი მაია ციცილაშვილი. კარგად ზანდებოდეთ საზოგადოებრივი რადიო განაგრძობს მუშაობას. Musikaluri anšlagi.